გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მაგდა მარუაშვილი. მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმრები, პოლიტოლოგი დავით ზურაბიშვილი და გიორგი ბერულავა, ცენტრ ემპათიის მენეჯერი, ისაუბრებენ 20 ივნისის ღამესა და ამ ღამის შემდეგ ქვეყანაში მიმდინარე საპროტესტო აქციების შესახებ. დღევანდელ გადაცემაში ასევე გაგაცნობთ მარველის ცნობილი კომიქსების ავტორს დევიდ მაქსა და ქართულ ახალგაზრდებს, რომლებიც ასევე კომიქსებით არიან დაინტერესებულები, ხოლო ამერიკის ხმის ჟურნალისტების მიერ მომზადებული სიუჟეტების საშუალებით უფრო მეტს გავიგებთ საბჭოთა კავშირის მთავარი სატუსაღოების შესახებ. დიახ, გარდა ამისა, გეტყვით იმასაც, რომ დღეს დასრულდა საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორთა კონკურსზე განცხადებების მიღება. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციით, კონკურსში ჩვენ ინფორმაციით 12 კანდიდატი მონაწილეობს და ჩვენ, რა თქმა უნდა, პირველ ჯერზე კონკურსი 31 მაისს გამართა და დირექტორის პოსტზე სულ 8 კანდიდატი განიხილებოდა. აქედან მეორე ტურში მხოლოდ 4 კანდიდატი გადავიდა, თუმცა ვერცერთმა კანდიდატმა ვერ შეძლო კონკურსში გასამარჯვებლად შესაბამისი ხმათა რაოდენობის მოგროვება და კონკურსი ხელახლა გამოცხადდა. ჩვენ, რა თქმა უნდა, მიმდინარე პროცესებს დავაკვირდებით და ჩვენგან გაიგებთ ოპერატიულად აღნიშნულ საკითხთან ყველა ინფორმაციას. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი მიმდინარე თამების შესახებ შეგძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი მაგდა დროა დავიწყოთ ჩვენი პირველი თემით. ჰეშტეგ სირცხვილია ამ სახელქვეშ აქცია თბილისში უკვე 13 დღეა მიმდინარეობს. აქციის მონაწილეთა რაოდენობა იცვლება, თუმცა უცვლელია მოთხოვნა შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომის თაობაზე. მონაწილეთა აზრით, მთავარი პოლიტიკური ფაზი სწორედ მან უნდა გადაიხადოს დარბევის შედეგად დამდგარი შედეგის გამო დამაყრობას ბოდიშმო უხდეს მე-14 დღეა, რაც უკვე მიმდინარეობს ეს აქცია. იყო თუ არა გამოყენებული ადეკვატური ძალა სპეცრაზმელების მხრიდან, არის თუ არა საკმარისი ირაკლი კობახიძის გადადგომა, ან 10 სამართალდამცავისთვის პროფესიული საქმიანობის შეწყვეტა, გამოაცხადა თუ არა სახელმწიფომ 20 ივნისის ღამეს ნადირობა საკუთარი მოქალაქეების მიმართ და შეუშლის თუ არა ხელს არამალძომიერი ძალის გამოყენების ძიების პროცესს მინისტრის პოსტზე გიორგი გახარიას ყოფნა. ეს იმ მცირე კითხვების ნაწილია, რაც მიმდინარე პოლიტიკურ და სამოქალაქო პროცესებთან მიმართებაში ჩნდება. პოლიტოლოგი დავით ზურაბიშვილი და წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრ ემპათიას მენეჯერი გიორგი ბერულავა იქნებიან ჩვენი Skype სტუმრები, თუმცა ჯერ საუბარს პოლიტოლოგ დავით ზურაბიშვილთან ერთად დავიწყებთ და ბატონო დავითი პირდაპირ ეთერშია Skype-ის საშუალებით. საღამოშდობისა, ბატონო დავით, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო დავით, უკვე შეგვიძლია შევაფასოთ, მე მგონი შევაჯამოთ ის ორი კვირა პროტესტის, რომელიც დაიწყო 20 ივნისის ღამის შემდეგ, მე-14 დღეა უკვე აქციის მონაწილეები ითხოვენ ერთსა და იმავეს. როგორ განვითარდა და რა სახე მიიღო პროტესტმა ამ დღეების განმავლობაში თქვენი აზრით? მოგესალმებით, პროტესტი რასაც მოყვა, პროტესტი მოყვა აქ ბატონი რუსი დეპუტატის, რომელიც მონაწილეობდა საპარლამენტო ასამბლეაში, ბატონი კაულილოვის ჩამოსვლას, არამედ პარლამენტში მისვლას და პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩასვლას, რაც მიყავდა რაღაც იქ პარლამენტის სტომათა დარბაზში, ეს რაღაც საპარლამენტო მართმადიდებელ ქვეყნების საპარლამენტო შორის ასამბლეის რაღაც სტომა. Ну, ამან გამოიწვია სრულიად სამართლიანად აღშფოთება დელკარტული საზოგადოების, როგორც ახალგაზრდების, ისე ყველა ასაკის ადამიანის, და მას მოყვა დიდი პროტესტი. Ну, პრინციპში თავიდან ეს პროტესტი იყო უფრო აი პირველ დღეს საკუთრებით, მაინც უფრო იკაური პოლიტიკური ოპოზიციის მიერ ხელმძღვანელ, ასე ვთქვათ, ლიდერობით წარიმართა, იმიტომ რომ მათათეხეს ხმაური, მათ ისინი მათ მოსდეს ეს ფაქტი, ასე ვთქვათ, გავრცელეს ეს ფაქტი და მათ მოახდინეს ამით მობილიზება საზოგადოების. თუმცა ის რომ იმ ღამის დარბევის შემდეგ, რომელიც საერთოდ კაცთა ყოველგვარ საზღურებს და გადაიზარდა პრაქტიკულად ანგარიშსორებაში და ადამიანებზე ნადირობაში, ამან მიიღო უკვე წმინდა სამოქალაქო პროტესტის სახე, თუმცა ყველა პოლიტიკური პარტიები და მთელი პოლიტიკური ოპოზიცია პრაქტიკულად უერთდება მომიტინგეთა მოთხოვნას, მიიღო ასეთი პერმანენტული აქციების ხასიათი, ჩამოყალიბდა მოთხოვნები და ანუ ეს აქციები იყო საკმაოდ მრავალრიცხოვანი და საკმაოდ დიახ, ახსოვნა, კითხოთ 20 ივნისის ღამის შესახებ უფრო მეტი დეტალი, როგორ გახსენდებათ, როგორ აღიქვამთ თქვენ ამ პროცესებს და რას დაარქმევდით იმ ღამეს განვითარებულ მოვლენას, თქვენ ყველა პროცესს აღგზნებოდით და რა დაინახა ქართულმა საზოგადოებამ? დიახ. ნუ ახლა პრინციპში იყო
საპროტესტო აქცია, იქ იყო ჯგუფი, რომელიც ნამდვილად იყო ეგ ლაპარაკი და გაჭრელდა ეს, რომ იქნებ ხომ არ შევსულიყავით რაღაც შიშველი ხელებით პარლამენტში და რაღაც ასეთი ის რატყვაებით. მე სხვადასხვა მაშინვე, როდესაც ითქვა ამის თაობაზე, მე მაშინ ყოფილიყავდი ტელეკომპანია კავკასიაში გადაცემაში და სწორედ ამ გავრილოვის თაობაზე ვსაუბრობდი და მაშინვე განაცხადე მე რესურსი ბრუქსელებში დავწერე, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და დაუშვებელია საერთოდ ახლა ყოველგვარი მცდელობა პარლამენტში შესვლისა. იქ ნამდვილად იყო რაღაცა ჯგუფები, რომლებიც ამას ცდილობდნენ. ეს იყო დაახლოებით 100-200 კაცი მაქსიმუმი, ამდენიც არა, მე მგონი 100-ს არ იქნებოდა. მაქს სხვა პრობლემა იყო, იცით, იმიტომ რომ დანარჩენის ათასობით ადამიანი, ვინც პრინციპში მოყვა შემდეგში დარბევაში, ის საერთოდ არ მონაწილეობდნენ და არც ფიქრობდნენ არსად შესვლაზე და არსად შეჭრაზე. აქ უცნაური ის იყო, რომ თვითონ პოლიციის კორდონი, რაც იყო პარლამენტთან, იყო წინ, ასე იგი აი ზედ კიბეებთან ახლოს, თუ თქვენ ანახი გაქვს პარლამენტის შენობა ახლიდან, იქ არის საკმაოდ დიდი, აი ეტყვენ ალაყაფის ჭიშკარია, საკმაოდ რკინის, თავისუფლად შეიძლება ის ხანაეთ ვერ შეყვანიკა. იმ ხრიდან სადაც მიტინგი მიდის, სხვანაირად შეჭრა იმ შენობაში თუ ჭიშკარი არ გაიარე, არის შეუძლებელი ელემენტარად, იქ სხვა შესაძლებელი არ არის და ძალიან თავისუფლად შეიძლება პოლიცია საერთოდ დაეღენებია ეს კორდონი, ის კაჭირა როგორ ჩაიკეტა და დამთავრდებოდა, ვერ შევიდოდა და ფიზიკურად ვერ ავიღა. იმას თუ რაღაცა სპეციალური ეგრეთ წოდებულ სვარკას მოიდანდნენ და იმით გახერხავდნენ, რაღაცა გაადნობდნენ ჭიშკარს, თორე იქ შესვლა შეუძლებელი იყო. ამიტომ თავისთავად პოლიციის ქმედებაც იყო არაპროფესიონალური, პირველ ჯემირივით რო იდგენი გადაეღობენ და იქ ხდებოდა სწორედ რაღაც შეხლა შემოხლა. თუმცა ამ შეხლა შემოხლას ნამდვილად არ მიუღია ის სახე, რომ რაღაცა სერიოზული საფრთხედამდგარი იყო მართლა პარლამენტში შეჭრისა. თქონდა პოლიციას შეეძლო იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინც იქ პოლიციას ურტყამდა და პოლიციის წინააღმდეგ რაღაც ძალასმარობდა ძალის გამოყენება, ამის მას სრული ლეგიტიმური უფლება ჰქონდა, მაგრამ ის რაც მოხდა, ეს გაცდა ყველას და ყველაფერს. დიახ, თქვენ Facebook გვერდზეც გამოიხმაროთ მიმდინარე მოვლენებს, არაერთი პარალელიც იყო განხილული, ერთ-ერთი იყო ვარდების რევოლუციის საკითხი, როდესაც აი პარლამენტის შეჭრის საკითხზე ბევრი საუბრობდა, აი ამ პარალელზე. დიახ, აი თქვენ რას უპასუხებდით მათ? სრულიად განსხვავებული რეალობაა პარლამენტში. ჯერ აქედან არ ასე მიტინგი დაყოფილა შეჭრა, იქ შევიდნენ დეპუტატები და მას მიიღო მასე, ის დეპუტატები იქ იყო თან ძალიან კონკრეტული მიზანი, როგორც ვითხრათ, მაშინ იყო პარლამენტის ახალი არჩეული პარლამენტი, რომელიც იყო გაყალბებული არჩევნებით არჩეული, მისი უფლებამოსილების ცნობის საკითხი. ანუ იდგა ახალი ამ გაყალბებული არჩევნების შედეგად არჩეული პარლამენტი გახდებოდა თუ არა ლეგიტიმური, თუ ის გახდებოდა ლეგიტიმური, ანუ თუ მოესწრებოდა კენტის ხრა, მაშინ ცოტა გაცილებით რთული იქნებოდა ხელისუფლების კორუმის შედგენის საკითხი იყო მაგ პერიოდში. იქ იყო კორუმის შედგენის საკითხი, თავიდან არ იყო კორუმი, მე შევსოთ ეს კორუმი და სწორედ ამის მერე იქ ჩათვლი საჭირო და იქებ შევიდა და ჩავშავეთ ცნობ. ამ სიტუაციაში, როდესაც ჩვენ გაცხდებოდა 20 წელს, არაფერს თავში იქ არ ხდებოდა, არანაირი აზრი შესვლას არ ჰქონდა, ჯერერთ იქიდან რო შევიდა და სხვათა დარბაზში, იქიდან მაქსიმუმ შესულიყვა ეზოში, სადაც იდგა ბევრი სპეცრაზ. როგორც გითხარით, ეზოში შესვლა შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ დიდი ჭიშკარია, იქა კინის კაი ძალიან სერიოზული, ვისკენ შეუძლია ნახოს. უბრალოდ არ არის სხვა შესასვლელი, იქ ვერ შეყვალი ხო. ვერანაირად საკმარისი ამ ჭიშკარი ჩაკეტო, აი მოჭედ ამ დავით. ამ ღამის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ გადამგარიყო პარლამენტის თავმჯდომარე და ჩვენ უკვე მაშინ, როდესაც ჩამცხრალი იყო, ასე რომ ვთქვათ, დამთავრებული იყო ოპერაცია, მაშინ ნახეთ ეს ნაბიჯი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ გადადგა პროტესტის გამწვავებამდე და აი ამ ვითარების დადგომამდე პარლამენტის თავმჯდომარე, თუ კი მოგვიანებით მაინც ნახეთ, რომ დათმო მან თანამდებობა? მე მგონი არ პარლამენტის თავმჯდომარე თვითონ არ გადამდგარა, ზოგადად გადააყენეთ და საერთოდ უცნაური ფორმით მოხდა ეს. თვითონ არც უთქვამს არაფერი, გამოიყვანეს და დაიღენა ხალხალაძე გვერდით, როგორც პარტიის გენერალურმა მდივანმა და თქვა, რომ აი ბატონი გომახიძე გადადგა. ბატონ გომახიძეს არ მოუღია ხმა, საერთოდ დაქნია თავი და დავიდნენ მე და გამშვიდობენ. ესე იგი ასე იყო, ანუ ის პრაქტიკულად იქნა გადაღენებული. მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, თავიდანვე ის რომ მოხდარიყო პირველი რეაგირება, რომ მოხოლოდა და გადამდგარიყო პარლამენტის თავმჯდომარე, საკმაოდ სერიოზულად ცხრებოდა ის ნებადღელობა, რაც იყო ემოციონისის ღამეს იქ მიტინგზე, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ადეკვატური პასუხი ჩემი აზრით
პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომა იმ სანამ მოხდებოდა ის უბედურება რაც მოხდა იმ ღამით. მაგრამ შემდგომში ამას უკვე ეს უკვე არავითარი გინდა გადამდგარი იყო გინდა არ ეს იყო უკვე შიშით გამოწვეული ანუ მიტინგმა მიიღო სერიოზული ხასიათი საკმაოდ მრავალრიცხოვანი ხასიათი ბევრი ადამიანი ჩაერთო და ბევრი ახალგაზრდა ჩაერთო და მე ვიტყოდი ასე რაღაც წერდო ჩაეცხოთ იქემ გაჩერდონ შემოგწირეს ჯერეს კომახიძეს საზოგადოებას შესწირეთ თუმცა მარა თქონდა ვერ გააჩერა და ამას მოყვა მე ჩემს აზრით ძალიან სერიოზული დათმობა ხელისუფლების მხრიდან ეს იყო ამ მიტინგის და სამოქალაქო მოძრაობის დიდი მონაპოვარი კერძოდ პროპორციული არჩევნების დაპირება და ეს დაპირება იმედია შესრულდება ну да ჩემი ასევე იყო დაპირებული და გაკეთდა ეს მეტნაკლებად რომ ყველა დაკავებული იმ ღამით ვიც 300 მეტი ადამიანი დააკავეს სპანდაჟოის იმ 300 ეს 300 ადამიანი არ არის ადამიანები პარლამენტს უწევდნენ აქედან 290 მაინც არ არის ასეთი ამიტომ რატო დააკავეს და მათ შორის ისეთი ხალხი ერიდაკლებად და გიარი კოკაკი გურაძე რომელიც არასამთავრობო სექტორში მუშაობენ ძალიან კარგად ვიცნობ ყველა და არანაირი აგრესიული ქმედებები და ეს ადამიანი არ გამოიჩევიან არ ზოგადად და არც იმ ღამეს მაგრამ დიახ აი ამ ყველაფერზე ბატონო დავით მართვალ გუნდს ჰქონდა თავისი მოსაზრება და ეს მოსაზრება და ეს პოზიცია არ იცვლებოდა რომ ეს იყო პარლამენტში შეჭრის მცდელობა, სახელმწიფო გადატრიალება, ასევე საფრთხო მერიც ქვეყანას არიდა გიორგი გახარიამ და ასე შემდეგ. ეს შეფასებები რომ განვიხილოთ და ეს ნარატივი რის მოუწოდებელია ამ პოზიციაზე ქვეყანაში. შევ ამ შეფასებების სერიოზულად განხილვა არის ცოტა რთული. აი გურანდო ჩაჭურს არ კარგი ნათქვა მიერთხელ, საერთოდ არისო ესეთი რაღაც თეზისები რომ როლი სერიოზულად განხილვა არ შეიძლება. უბრალოდ შეუძლებელია ხა შენც გამოჩნდები რაღაც იდიოტურ მდგომარეობაში. ნუ მაგალითად აი ესეთი უშეთის ფლოტი უძლიერესია მსოფლიოში. ხა განვიხილოთ არის თუ არა უშეთის ფლოტი მსოფლიოში უძლიერესი. ნუ უაზრობა ხო? რა სახელმწიფო გადატრიალებას შეიძლება იყოს ლაპარაკი. სტაციონარს არ არის. თავს იჭერს როცა ოფიციალური პირი ამას აცხადებს და თემს მსოფლიოს აგებინებს ეს ყარა ის ხა აკრო ამბობს ვიღაც ამას პრემიერ-მინისტრო ამბობს და პარტიის ძალარული მდივანი და მინისტრები და ასეთი თან დეპუტატები რო ამბობენ ეს ნიშნავს რომ საერთაშორისო დონეზეც გადის ხო ესა და სირცხვილია მარტო ხა მიტინგს იქვია სირცხვილია და სხვა რაღაცის გამარ ეს სირცხვილია ჩემი საზრით რომ თავს იჭრის ელემენტარულად საქართველოს ხელისუფლება ისეთ უაზრობას რაზეირად შეიძლება სახელმწიფო გადატრიალება მომხდარიყო 50 კაცის მცდელობას პარლამენტში შეხცევს აი ამას პასუხი არავის არ აქვს და შემდგომ რაც გაკეთდა და რომელიც ჩაითვალა რატომღაც კახარიას პრიუსში რომ იქ ვინც თვალი რა ადამიანს აქვს თვალი დაზიანებული არც ერთი არ არის შესაძლოა რომ ადამიანი იმადგან ვინც არ შეჭრას ლამობდა 34 ჟურნალისტს აქვს დაზიანება მიღებული არც ერთი მათგანი არ არის ვინც შეჭრას ლამობდა ვინც ასრულებდნენ თავიანთ პროფესიულ მოვალეობას ხო და 34 ჟურნალისტი რო დაშავდება 8 ადამიანი რო დაკარგავს თვალი მათ შორის ერთი უამრავი ახალგაზრდა ადამიანები არის ომის ვეტერანი აფხაზეთის თვა კობა ლეთოდიანი რომელიც ერთი თვალი სოხუმში დაკარგა ომის დროს და მეორე აგერამთხარ ხელისუფლებამდე ახლა ისრაელშია წასული დაყვანილი და ცდილობენ შეუნარჩუნონ როგორმე და არ დავრავდეს სრულად აი ასეთ სიტუაციაში ვარ მოხდები ეს ადამიანები რომ უკანიდგენ იქ უკანიდგენ და დამიზნები თავში ესრულებს წვლილი დიახ ბატონო გარდა ამ ფაქტებისა რაც იხილა საზოგადოებამ კიდევ მეორე ფაქტორიც არის პროტესტის ორგანიზატორები მაქსიმალურად ცდილობდნენ იმას რომ გვერდით თქვა ოპოზიციური ლიდერები არ დაეყენებინათ თქვენი აზრით რატომ რა არის ამის მიზეზი რადგან თავად ხელისუფლებაც ხშირად ამბობდა ოფიციალურ განცხადებებში რომ სწორედ აი ოპოზიციური პარტიების ლიდერების მიერ არის ეს პროცესი მართული და იქ საერთოდ არ არიან ლეგიტიმ მოქალაქეები რომლებიც უბრალოდ გამოვიდნენ იმისთვის რომ მათ თითოეულმა საკუთარ თან თავზე მიიღეს ის ვითარება რასაც ნიშნავს ოკუპანტი ქვეყნის დუმის წევრის დაჯენა საკუთარ პარლამენტში. აი ამას ასუპასუხებს. ეს სიამბობენ თითქოს ის დუმის წევრი მე ჩამოყვანე იქ. თვითონ ჩამოიყვანეს, თვითონ ჩასვეს იქა პროტოკოლის მიხედვით ასე ხდებოდა, წინასწარ იყო ეს ყველაფერი ცნობილი და უბრალოდ ძინე არელოდენ ამ რეაქციას. არელოდენ, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებაში სამწუხაროდ იქ ვინც არის ზევი და ვინც გადაწყვეტილებებს ღებულობს არანაირი სახელმწიფოებრიობის ქართული სახელმწიფოებრიობის განცდა ეს ემოციით დონე ისინი ვერ არჩევენ ამ ატრიბუტიკას რამ ხელა მნიშვნელობა არის და ის რომ ახალგაზრდობაში რომელიც დაიბადა დამოუკიდებელი საქართველოში და მათ მეტი პატივისცემა აქვთ მეტი ასე ვთქვათ სენსიტიურობა აქვთ ასეთი ატრიბუტიკის მიმართ უბრალოდ ვერ გათვალისწინებთ არელოდე ამას
აჭახება იმას ხო პოლიტიკურ ლიდერებს, რა იქ მე ყველა პოლიტიკურ ლიდერია მეც გამოვედი მიტინგზე სიტყვით და ჩვენი პარტიის წევრების და სხვა პარტიის წევრების დემოდიან, მაგრამ სამყვანები ჩვენ არა ვართ, ჩვენ არ მიყვავს იქ ასე ვთქვათ ეს მიტინგი, ეს არის სამოქალაქო საზოგადოების ახალგაზრდა ინიციატივა ჯგუფია, რომელიც არის საკმაოდ ესეთი რაღაცნაირი შემადგენლობის, ვინ ვიცი პოლიტიკური ვისადმია პოლიტიკური სიმპათია იქ საკმაოდ ჭრელი სიტუაცია ამხრივ თვითონ არ არის ეს ადამიანები პარტიის წევრებიდან პარტიათ ასეთი კამპიოპარტიული პრეფერენციები. თუმცა პოლიტიკოსებიც იქ მონაწილეობენ, რა თქმა უნდა, როგორც რიგითი მონაწილეები, როგორც რიგითი გამომსვლელები და არა დღის წესრიგის შემდგენები. ხელისუფლების პოზიციას რაც შეება, ძანეთ რომ ისინი ამბობენ, რომ აი პოლიტიკოსები აი ყოლიეს რაღაც გულუფლებ. ეხლა ჩვენ ხელისუფლებას ზავს ერთადერთი დაუნტარდ შეიძლება ხელისუფლება საფს აი როგორც ოსტა ბენდერი რო 12 წამში რო ჭადრაკს უთამაშობს და ერთი სულ არ იცის 2-4 მარტო და მეტი არაფერი. ჩვენ ხელისუფლება იცის აი 2-4, ეს 2-4 არის ის რომ ყველაფერს უკან დგას ნაციონალური მოძრაობა, ყველაფერს აკეთებს ნაციონალური მოძრაობა და ყველაფერს ატრიალებს დედამიწას და ამის და რა ვიცი მე ამინდის ცვლილებებსაც ის რომ ნაციონალური მოძრაობა სხვა არაფერი არა. სხვაზე, სხვა ინტერპრეტაცია ხელისუფლებისგან, რაც არ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაზე. ყველა არ არსებობს მათი მხრიდან, აკაც არ არის გასაკვირი, რომ ყველა ბრალდება ეს ნაციონალურ მოძრაობას, მიუხედავად იმისა, რომ ეს უბრალოდ არ არის და სულიად სხვა ადამიანები არიან იქ, ასე ვთქვათ, ორგანიზატორები და ამ სხვა ადამიანების მიმართ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მიმართ პროტესტის პირველივე დღიდან მიმდინარეობს ძალიან აქტიური საინფორმაციო ომი, რომელიც ასე ყოველდღურად უფრო და უფრო ძლიერდება. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს საინფორმაციო ომი ძალიან გავს რუსეთის პროპაგანდას, იგივე მაგალითად ტროლების გამოყენება, ყალბი, Facebook აკაუნტები და ასე შემდეგ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ნაცნობი მეთოდებია საკმაოდ გასაგებია მასშტაბებში, საიდანაც არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი არის ესა, რომ ძალიან შეიძლება ითქვას, აი სუნდაბლური და საზღარი კამპანია დაგეხილი, თუმცა ვერებს ვერ დააკლებენ, ხა მე შეიძლება ითქვას, თქვის ყოველას ვიცნობ იქ დიდი ხნის ნაცნობობა არაპარტიული და პოლიტიკური, არამედ უბრალოდ როგორც ახალგაზრდებს Facebook-იდან აქტიურ ახალგაზრდებს ვიცნობ ამ მაგაქსის მონაწილეებს, ის არის როგორც გითხარი, სულიად სხვადასხვა პოლიტიკური სიმპათიები აქვს ამ ადამიანებს, მაგრამ ყველას უყვარს თავის ქვეყანა, ყველა არის სამოქალაქო ესეთი აქტიური ადამიანი, პოზიციის მქონე ადამიანი და ახლა იქ გამაკალაშვილზე რაც დაწერენ, შოთა დიღმელაშვილზე, ან სხვებზე, ვერაფერს ამით მათ დააკლებენ და ვინც ნორმალური ადამიანია და ვისაც საღიმძელობა უნარი აქვს, იმისთვის ეს კამპანია და ეს ტალახი სრულად ეს რაღაცა ოტელების და ტროლების და ადაზუბედურების მობილიზება მხოლოდ აი პულის რევის დაბეჭდილებას თორემ ვერ აქვს. თქვენ საუბარს ასაწყიში ასე რა. დიახ, ასე ყველგან ნაცები ელანდება, იმათ ვერაფერს ვერ უშველით. დიახ, თქვენ ასევე ახსენეთ პროპორციული სისტემის შესახებ, ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც ასევე თქვა პოლიტიკურმა, ასე თქვათ, მართლმა პარტიამ, რომ აუცილებლად 2020 წელს ჩატარდება პროპორციული წესით. გვაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება, რას მოუტანს პროპორციული სისტემა ამ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანას, რა რეალობა დადგება საქართველოში და აუცილებელი ასევე ისიც კითხოთ, ნაციონალური მოძრაობა სრული შემადგენლობით არ დაეთანხმა ამ აღნიშნულ საკითხს და შეიძლება თუ არა ქართული ოცნება, რომ საკითხის მსჯელობა ის ირგული მაგიდასთან თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიის პარტია დასვას და იმ შედეგამდე მივიდეს, რაც რეალურად ის დაპირდა ამ მრჩევას. ჯერ ერთი კარგი და მე ალბათ ნაციონალური მოძრაობის ნაცვლად ალბათ ამ დავლაპარაკობდი, მაგრამ პრინციპში პერადერათაც ვიცი, თვითონ ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია თანახმა, როგორც ულარჩევი არათუ თანახმა ჩვენ ერთად ჰქონდა ყველა ოპოზიციურ პარტიას ჰქონდა პროპორციული არჩევნების მოთხოვნა, მაგრამ არ მოსწონდათ უბარიერო, არა დავასრულეთ, უბარიერო არ მოსწონათ. პირველი რეაქცია მიხეილ სააკაშვილის ამ პარტიის რეალური ლიდერი ზოგადად იყო ძალიან ნეგატიური, მას არავინ არ დავეთანხმეთ ჩვენ სხვა ოპოზიციური პარტიები და ფიქრობ მის პარტიაშიც ეს პირველი რეაქციის შემდეგ სიტუაცია არის შეცვლილი და ასე თუ ისე მე არ გამიგია იმის მერე რომ ვინმე ეთქვას აი იმ ვარიანტად შემოთავაზებულია რაიმე ნეგატიური არც ნაციონალური მოძრაობიდან არც სხვა პარტიიდან. პრინციპში ჩვენთვის ხა ყველა ოპოზიციური რესპუბლიკური პარტიის პოზიცია შემიძლია გითხრათ, ჩვენ ყველა შევიმუშავეთ მათ შორის ნაციონალური მოძრაობას მოაწერა ამ დოკუმენტს ხელი მიმართვა ერთი ოპოზიციური პარტიების ყველა ოპოზიციური პარტია პრაქტიკულად გაერთიანებული
პროდასავლური და არაპროდასავლურიც კი, რომლის პოზიცია არის ასეთი, კი ბნო პროპორციული არჩევნები იყოს, იყოს უბლოკო ბლოკების აკრძალვა ამაკ ერთ-ერთი მუხლი და ნულოვანი ბარიერი, ანუ ბარიერის გარეშე იყოს პარტიებისთვის და თუ ბლოკები იქნება დაშვებული, მაშინ ბლოკებისთვის იყოს 3%. აი ასეთი წინადადება ერთიანი ოპოზიციური ფრანგიდან. თუმცა ამას ან გაიზიარებს ხელისუფლება, ან არ გაიზიარებს, ხო? ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში პროპორციული არჩევნების მომხრე ვიქნებით. მათ შორის თუ დაუშვათ და ნუ ხელისუფლება ძალიან გაჯიქდა და არის საქმე, მაშინაც დავპირდებით ალბათ, ეხა ჩაშლით ჩვენ არ ჩავშლით ამ ამბავს. ეს იმდენად დიდი მიღწევა და ისეთ სერიოზული გარღვევა ქართული პოლიტიკური სპექტრში, რომ და საერთოდ ქართული პოლიტიკურ ცხოვრებაში ეს ძალიან ბევრი რამის შეცვლის. თქვენ მე მომიხსენიეთ ზოწეში აკრო ჩართვის წინ, როგორც პოლიტოლოგი შეიძლება ითქვას, ახლა მე მოხედი პოლიტიკოსიც ვარ, მაგრამ ნუ პოლიტოლოგიც ვარ, იმ გაგებით რომ მაქვს აკადემიურ წრეებში ასე ვთქვათ ლექციებს კითხულობ ამ თემებზე და შემიძლია კითხვა დავაწერო მეცნიერული თეორიები იმის დაობაზე, რომ საარჩევნო სისტემა როგორ განაპირობებს თვითონ პოლიტიკური პარტიულ ლანდშაფტს. ანუ მაჟორიტარული სისტემა უფრო უწყობს უფრო ორ პარტიულობას, ორი პარტიის გამოკვეთას, ორ პოლუსიანობას და პროპორციული სისტემა ხელს უწყობს მრავალ პარტიულობას. საერთოდ ფრანგი პოლიტოლოგია დიუერჟეს ინის კანონიც არის, რომ აი როგორ აყალიბებს მაჟორიტარული არჩევნები ორ პოლუსიანობას და პროპორციული არჩევნები სრულად ეს პრინციპში მრავალ პარტიულობას უწყობს ხელს, უწყობს ხელს მეორე სხვადასხვა ინტერესის ჯგუფის ჩამოყალიბებას, უფრო დაბალანსებულ სიტუაციას და იმ შემთხვევაში არ არის, რომ ევროპის ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში თითოეულას გამოკლებით, იქაც უფრო ტრადიციის ამბავია, თქვა ბრიტანეთი ტრადიციული და ხომ ძალიან დიდი ხანია მაჟორიტარული არჩევნებია, თუმცა იქაც ფიქრობენ, უკვე ეს ვერასახავს იმ რეალობას, რაც ბრიტანეთშია, მაგალითად ეს ბრექსიტთან დაკავშირებით, სწორედ აი ერთ-ერთი მომენტი ეს, რომ მას გამოეპარათ რაღაც განწყობები, იმიტომ რომ არაისახებოდა ეს საარჩევნო სისტემის გამო პარლამენტში. პროპორციული არჩევნების დიდი უპირატესობა ის არის, რომ ის უფრო ადეკვატურად ასახავს პოლიტიკურ ძალთა განლაგებას ქვეყანაში. ეს რა თქმა უნდა ძალიან შეცვლის. ახლა ჩვენ არ ვითარება გვაქვს, ჩვენ გვაქვს ვითარება, როდესაც ქართულ ოცნებას აქვს იმდენი მანდატი, რომ პრაქტიკულად ფლობს 2/3-ზე მეტს და ასეთ უპირატესობა მას არ აქვს საზოგადოებაში, ანუ ის არ ასახავს საზოგადოების იმ დაწყობას, რაც არსებობს რეალურად. და ეს არჩევნები, რა თქმა უნდა, 2020 არჩევნები ამ სურათს უნებრივია შეცვლით და გაჩნდება საჭიროება მეტი კოალიციურობის, მეტი თანამშრომლობის, მეტი ურთიერთობის, რაც პოლიტიკურ კულტურას მხოლოდ ამაღლებს. პოლიტიკური კულტურა ძირითადად მდგომარეობს იმაში, სწორედ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები, რომელსაც მაინცდამაინც შეიძლება გულზე ერთმანეთი არ ეხატებოდეს, უნდა ისწავლონ ერთმანეთთან ურთიერთობა და თანამშრომლობა. პროპორციული არჩევნები ამისთვის ძალიან კარგი საშუალებაა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გვესაუბრეთ ამ თემების შესახებ, უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. დავით ზურაბიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა. ბატონ დავით, შემოგვიდობები, თუმცა საუბარს ამ თემის შესახებ ვაგრძელებთ, ბატონ დავითანაც დაგვრჩა გარკვეული კითხვები და ვეცდებით უკვე ჩვენ შემდეგ სტუმართან გავაგრძელოთ ამ კითხვების სირგულის საუბარი. წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრ ემპათიის მენეჯერი გიორგი ბერულავამდე შემოგვერთეს მაგ და თუმცა თქვენ გეტყვით იმას, რომ აღნიშნულმა ცენტრმა 21 ივნისს ზუსტად აი პერიოდის შემდეგ, როდესაც დარბევა განხორციელდა მშვიდობიანი მოქალაქეების და ამ ცენტრმა 6 არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად განცხადება გააკეთა საქართველოს პარლამენტთან 2019 წლის 20 ივნისის საპროტესტო აქციის ვერაგული დარბევის შესახებ, სადაც ამ თქვა ამ ცენტრმა, რომ ის მოახდენს ფაქტების დოკუმენტირებას, ჰოლისტიკურ დახმარებას გაუწევს დაზარალებულებს, რაც ასევე მოიცავს სამართლებრივ დახმარებასაც, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. და ბატონი გიორგი, აღნიშნული ცენტრის მენეჯერი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, საღამოში ბატონო გიორგი, დავიწყოთ შეფასებით. ალბათ თქვენი მხრიდან როგორ ფასდება 20 ივნისის ღამეს სპეცრაზმელების მხრიდან აქციის დასაშლელად გამოყენებული ძალა? რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ ვიხილებთ, რომ 20 და 21 ივნისის ღამეს 2018 წლისა გამოყენებული ძალა იყო აბსოლუტურად არაპროპორციული. გამოყენებული იქნა ეგრეთ წოდებული ნაკლები ლეტალობის მქონე ტყვიები, ეს იარაღი, რომელიც სახიფათო არის მშვიდობიანი მომიტინგეების, სიცოცხლისა და ჯანმრთელობისათვის,
და ჩვენ უკვე საკმარისზე მეტი кейსები გვაქვს ჩვენ ცენტრში რომ განვაცხადოთ რომ ადამიანების სიცოცხლის დაჯანმრთელობას უშუალო საფრთხე შეექმნა ძალის გამოყენება იყო განგრძობადი და იმდენად არაპროპორციული რომ საქმე ჰქონდა მშვიდობიანი მიტინგის ინდაგვარი მეთოდებით დაშლასთან რაც ფასდება როგორც არაადამიანური მოპყრობა და დაშჯა მომიტინგეების დიახ ბატონო გიორგი სწორედ ხშირად აფასებდნენ ამას თითქოს ადამიანებზე ნადირობას საბოლოო ჯამში და ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვა გვაქვს შემდეგი რაზე მეტყოლებს ის ფაქტი როდესაც დაშავებულების უმეტესობას იარები სწორედ სახის არეში სახის მიდამოში და ფიზიკური ზიანები სახის მიდამოში ესე ვთქვათ ქონდათ რაზე მიუთითებს ეს ფაქტი ეს მიუთითებს არა მარტო აქ არ არის ლაპარაკი რაღაც ბანალურ არაპროფესიონალიზმზე აქ რამდენიმე ფაქტორი იყო შეიძლება იყოს ჩართული მე როგორც წამისხვერთა რეაბილიტაციის ცენტრი ემპათიას წარმომადგენელი მაქს პატივი შეგატყობინოთ რომ მრავალი ფაქტორი მოქმედებს არსებობს ჩვენ საქმეში ისეთი რამ როგორც არის როგორც თქვი ბანალური არაპროფესიონალიზმი და არასაკმარისი ტრენირება შესაბამისი უწყების შიგნით ანუ შინაგან საქმეთა სამუშაოს ბატონო კი ფაქტორი როგორიც არის სადისტური ტენდენციები რომელიც ძალიან დიდი პრობლემაა ხო ბატონო გიორგი სიტუაციას დაფის როგორიც ჩვენ ვიხილეთ 20-დან 21 ივნისის ღამეს დიახ ამ ყოველფრის ფონზე არსებობს ფაქტორები რომელიც დაკავშირებული არის უბრალოდ გაუთვითნობიერებლობასთან და ამ შემდეგ ბატონო გიორგი, რატომ დაშჭირდა მაშინ სახელმწიფოს ასე დავსვათ კითხვა, რატომ დაშჭირდა ამ ძალის გამოყენება და რატომ არჩია მოქალაქეებთან საუბრის ნაცვლად დიალოგის ამ ფორმის ძალადობის გამოყენება? ხო, აი ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, იმიტომ რომ მე ჩემს სიცოცხლეში არ მეგონა რომ დაახლოებით 30 წლის შემდეგ რა 9 აპრილი მოხდა, ან და თუნდაც 2001 წლის საპროტესტო აქციებზე, როდესაც თქვა თქვენი კოლეგების, აი რუსთავის ტელეკომპანიის დარბევის ეპიზოდი იყო და ამ შემდეგ და ამ შემდეგ მე უბრალოდ არ მეგონა რომ 30 წლის შემდეგაც 9 აპრილისა ჩვენ ვიმდგებოდით იმ რეალობის წინაშე რომ პრაქტიკულად რუსთაველზე დარბეული იქნებოდა სასტიკი მეთოდებით მშვიდობიანი მანიფესტანტები ძირითადად ის ადამიანები რომლებზეც დგას ეს სახელმწიფო ეს საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ რეაბილიტაციის ცენტრში, ემპათიაში, ვინც მოგმართავს, თქვენ რა ნახოთ social mapping-ი, ანუ აი სოციალური რუკა, თუ ვინ არიან დარბეულები, ნუ უბრალოდ გაუწდებით. დიახ, ბატონო გიორგი, გარდა იმისა, თქვენ ახსნეთ რუსთავი, რა ასე იმედის ფაქტიც უნდა გავიხსენოთ, აუცილებლად 7 ნოემბრის ფაქტიც და აღსანიშნავ ასე ვისიც არ იქნებოდა არმენტა პოლიტიკურ დისკუსიაში შევიდი მე უბრალოდ რუსთავი და 1999 წლის 9 აპრილის ბრძოლაზე იმ კონტექსში რომ დიდი ბოდიში მომთხოვია ჯუმბერ პატიაშვილი და კახაბერ თარგამაძე თუკი ისე მოსაგონებელი მექნებოდა რომ აი ადამიანებს ეყოთ ვაჟკაცობა და გადადგნენ მე არ მეგონათ ამავდროულად საქართველოში მაგრამ ჩვენ ყველანი ვიყავით მოწმენი რომ ჩვენ ყავს შინაგან საქმეთა მინისტრი რომელიც ამტკიცებს რომ მან უნდა გამოიძიოს თვითონ აი ეს ამდენად მიგაჩნია თქვენ ადეკვატურად ფაქტია რომ დადგა გადაცდომის საკითხები ფინანსთა საქმეთა მინისტრი რომელიც უკვე აცხადებს რომ ეს იყო ცალკეული გადაცდომები მაგალითად მე შემიძლია გითხრათ რომ ჩვენთან შემოვიდა შესაბამისი წერილი საქართველოს გენერალური პროკურატურიდან სადაც გვატყობინებენ რომ სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული თბილისში რუსთაველის გამზირზე მიმდინარე მიტინგის დაშლისას საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცალკეულ თანამშრომელთან მხრიდან ძალადობით სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის ბ ქვეპუნქტით დანაშაულის ნიშნებით გათვალისწინებული აი სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო ცალკეული პოლიციელების ეს იმ რეალობაში როდესაც ჩვენ არ გვეუბნებიათ რომ ვინ გასა კონკრეტულად ამ სპეცოპერაციის ამ მეთოდებით დაწყების ბრძანება თუ ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი დიახ ბატონო გიორგი ამ ყოველფრის ფონზე რეაბილიტაციის ცენტრი ემპათიას წარმომადგენელი მე გიცხადებთ რომ ეს არისო 323 მუხლის დარღვევა ეს იყო 154 სექუნდა და 154 პრიმა და სექუნდა მუხლების დარღვევა ეს არის წამება და ეს არის არაადამიანური ღირსების შემლახავი მოპყრობა და დაშჯა ბატონო გიორგი კვალიფიკაციით ვაფასებ ჩვენ
იმას რაც განვითარდა 20-დან 21 ივნისის ხანეს და ჩვენ ამაში დარწმუნებული ვართ. დიახ, ბატონო გიორგი, ამ ყოველფრის ფონზე იყო თუ არა კობახიძის გადადგომა და 10 სამართალდამცავისთვის პროფესიული საქმიანობის შეწყვეტა ადეკვატური პოლიტიკური ფასი იმ ყოველფრის გათვალისწინებით, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ. პოლიტიკური ფასის შექმნისგან მე კი ფსიქიატრი ვარ და პროფესიული სამთავრობო სამედიცინო საექსპერტო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვარ და თავს შევიკავებ, მაგრამ როგორც ამ საქმეში ჩახედული ადამიანი, სამართლებრივად ეს უბრალოდ დამცინავი არის და სასაცილო არის. ირაკლი გობახიძის სავარძელის დატოვება და შემდეგ მისი მოვლინება კონსტიტუციის ახალი რედაქციის კიდევ უფრო ახალ რედაქტორად რადისონ ბლუვერიაში გუში მიხილა საზოგადოება. ადამიანი გადაჭდა ერთი სავარძელიდან მეორეში და გვეუბნება, რომ ახლა რაღაც კიდე ახალი რედაქცია უნდა, კიდე უფრო ახალი რედაქცია შემოგვდაოს. თუმცა ბატონო გიორგი, ეს გადაწყვეტილებაც კი მიიღეს მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც საზოგადოება ყოველ საღამო 7 საათზე იწყებდა საპროტესტო აქციებს. ანუ საზოგადოების ძალიან დიდი მობილიზება გახდა საჭირო იმისთვის, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მისულიყო ხელისუფლება. ეს ფაქტი რაზე მეტყველებს და რაც გზავნილებს გვიგზავნის? თავზე. სამწუხაროდ მეტყველებს, რომ 9 აპრილიდან 30 წლის თავზე სანამ ადამიანი, განწარებული ადამიანები არ გამოვლენ ქუჩაში და არ მიუთითებენ საკუთარ ხელისუფლებას, რომელიც ძალაუფლების ტოტალიზაციისა და ძალაუფლების ტყბობით ტოტალურად არის შეპყრობილი, სანამ ის საზოგადოება, რომელიც ვეღარ იქნება, არ მიუთითებს ჩვენ ხელისუფლებას, ისინი მინიმალური ადეკვატური ფილმის ფარგლებში ვერ ბრუნდებიან. დიახ, ბატონო გიორგი, თქვენ ასევე თქვით ისიც, რომ რაც გადავდით აი ექსპერტიზის მიმართულებით, თუნდაც მივხვდით იმისა, რომ ძალის არადეკვატური გამოყენების ფაქტები ამბეჭდილია სხვადასხვა მედია საშუალებების მიერ, არსებობს კადრები, სადაც ნათლად ჩანს, ოდესაც ხდება, თქვა, დამიზნება ადამიანების მიმართულებით და რიგი გადაცდომები. ამ შემთხვევაში, ოდესაც თქვა, ამ ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ ისე და ისე სჭირდება, რომ საზოგადოება ყოველ საღამოს პარლამენტთან შეიკრიბოს, ამ შემთხვევაში სახელმწიფო საგამოძიებო უწყებები და ზოგადად შინაგან საქმეთა სამისტო ძალოვანი უწყებები რა პასუხსემენ მოქალაქეებს, ექნებათ კი მოქალაქეებს იმის განცდა, რომ თუნდაც აი ესეთი სამხილები, ოდესაც არსებობს, აღნიშნულ სამხილების გამოყენებას ყოველთვის მოახერხებს სწორად შესაბამისი ორგანოები და თავს არაირიდებენ იმ პასუხისგებლობასაც მათ რეალურად აგისრიათ. შეთი ძალიან ძნელია თქვენ შეკითხვაზე ახლა კონკრეტული პასუხის გაცემა, მაგრამ რა თქმა უნდა, მე გეთანხმებით, საზოგადოებაში უნდობლობის მაღალი ხარისხი იქნება იმ სიტუაციისადმი, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი რჩება ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს ამ ბრძანების გაცემი. ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ ჩვენ არ აგვაქვს პასუხი ერთ-ერთ ძირითად შეკითხვაზე. 12-ის საათიდან პირველის 10 წუთის ფარგლებში ვინ გასცა სპეცოპერაციის დაწყების ბრძანება? ჩვენ ამ შეკითხვაზე პასუხი ვერ გავიგეთ. ამიტომაც შინაგან საქმეთა მინისტრად რჩება ადამიანი, რომელიც შეიძლება პირდაპირაც იყოს დაინტერესებული, რომ გამოძიება არ ჩატარდეს. და ჩვენ გვჩება ის რეალობა, რომ ნდობა ამდაგვარად ჩატარებული გამოძიებისადმი არის მაქსიმალურად დაბალი. დიახ, ბატონო გიორგი, ამ ყოველფრის ფონზე ოფიციალური პასუხი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ველოდებით გამოძიების დასრულებას და გამოძიება შეაფასებს ამ ყოველფერს, მაგრამ აუცილებლად უნდა კითხოთ იმ საპროტესტო აქციების მუხტის შესახებ, რომელიც უკვე ორი კვირა გრძელდება და რომელიც არ ჩავარდინლა, შეგვიძლია ვთქვათ, რამ გამოიწვია საზოგადოების ასეთი ერთიანობა და განსაკუთრებით ახალგაზრდების აქტიურობა ამ დღეების განმავლობაში? თქვენ როგორ ფიქრობთ? იცით რა, მოთმინების ფიალას როცა აუსებ და განსაკუთრებით ძალიან მახსენდება მე ჩაკრულობდან სიტყვები: სულ წრილად მოგაკრეფინებთ, რაც კი ამ დაგიხესიათ. გაივსო მოთმინების ფიალი. ჩვენთან, ჩვენ პროფესიულ საზოგადოებაში, კლინიკური ფსიქოლოგები და ფსიქიატრები ჩვენ ამას უძახით აფექტის დაგროვებას. ძალიან დიდ ხანს გროვდებოდა ძალიან დიდი უარყოფითი ემოციური მოხდი და ამან გამოხედა ამ რეალობის წინაშე დგას მართველი პოლიტიკური ძალა და მან უნდა გაითვალისწინოს ეს, რომ ეს არ არის ორდინარული მდგომარეობა და იმ ადამიანების პროტესტი, რომელიც მიმდინარეობს უკვე მეორე კვირა არის და მალე დაიწყება მესამე, ეს არ არის ის, რასაც შეიძლება დავუყოვნებლივ.
ხბატონო გიორგი, საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა გთხოვოთ კიდევ ერთხელ გააშღეროთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვენი ცენტრი, როგორც მივხვდით, ეხმარება აი ამ ღამის შედეგად დაზიანებულ ადამიანებს და თუ კი, რა თქმა უნდა, მათ ექნებათ ამის სურვილი, რომ მოგმართონ თქვენ და ისარგებლონ ცენტრის მხარდაჭერით. ყველა დაზარალებულს, ყველა ადამიანს, რომელმაც მიიღო სხვადასხვა სიმძიმის დაზიანებები და ჩვენ არ ვაყოფთ შეგნებულად, არ ვაყოფთ ამ დაზიანებებს რაღაც სუსლოვის დროინდელი ექსპერტიზის, რაღაც სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დონეება. ყველა ადამიანი, ვინც შეესწრო და ვინც მოყვა იმ ღამის მოვლენებში, დაექვემდებარა ექსტრაორდინარული განსაკუთრებული სტრესული ზემოქმედების ფაქტს. მათ იხილეს ყველა იმათ, ვინც იხილეს დაჭრილი და დასახიჩრებული ადამიანები, ისინი დაექვემდებარენ აი ამ გვარ სტრესულ დისტრესულ ზემოქმედებას. ყველას, ვისაც თავისუფალი არჩევანიდან გამომდინარე სურს, რომ მიიღოს კვალიფიცირებული ჯერ პირველად იდენტიფიკაციური და დიაგნოსტიკური მომსახურება, ხოლო შემდგომ კიდევ მხარდამჭერა, როგორც სამედიცინო ფსიქოლოგიური, ასევე ლეგალური წარმოსახვითაც რეაბილიტაციის ცენტრი ელოდება, ჩვენი კარები ღია არის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი საუბრისთვის, ამ სრული თემის ციკლის საუბრისთვის და როგორც თქვენ თქვით, ნებისმიერ დაინტერესებულ სურვილს, მხარდაჭერის სურვილს შეუძლიათ რომ მოგმართონ თქვენ გიპონ Facebook-ზე და თქვენი ცოლი და Facebook-ზე დამისხოვ და რეაბილიტაციის ცენტრ ემპათიას და აგრეთვე ჩვენი ინტერნეტ საიტი www.empathy.gy. ჩვენ ხელმისაწვდომები ვართ ყველა ელექტრონული და აგრეთვე ცხელი ხაზის მუშაობს ჩვენი, ასე რომ ველოდებით. მადლობა ბატონო გიორგი, გიორგი ბერულოვა ცენტრ ემპათიის მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით 20 ივნისის დარბევის შესახებ. ბატონო, ბოლოს გაჟღარებული ინფორმაცია ჯერ კიდევ მიუხედავთ იმისა, რომ გავიდა უკვე გარკვეული დრო, ბევრი ადამიანისთვის იქნება ნამდვილად სასიცოცხლო აუცილებელი მხარდაჭერა. ჩვენ ვშტობთ ბატონო გიორგის და წარმატებებს ვუსურვებთ. ახლა კი დროა შემდეგ ჰეშტეგზე გადავიდეთ მაგდან. პრინციპში შემდეგი ჰეშტეგით მგონი აგწელებს თემას, საუბრობთ ისევ და ისევ რუსეთის როგორც დეკლარირებული მტრის შესახებ საუბარს. ამ შემთხვევაში მიმოიხილავთ საბჭოთა რეჟიმის მეთოდებს, ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკური განკითხვის ადგილი მკაცრი რეჟიმის სატუსაღო უკიდურეს ჩრდილოეთსა და ციმბირში. სწორედ ასე შეიძლება აღწეროთ რამდენიმე სიტყვით საბჭოთა კავშირის მიერ მოწყობილი დაწესებულებები, სადაც ძირითადად დასახვრეტად განწირული ადამიანების ბოლო დღეები მიდიოდა. დიახ, ასე საინტერესო, რატომ და როგორ შეიძლება მსგავსი ადგილები იქცეს მუზეუმად, რა დანიშნულება შეიძლება ჰქონდეს მას მომავალი თაობებისთვის და რისთვის არის საჭირო იმ წარსულის მუდმივად გახსენება, გადააზრება, რომელიც ჩვენს პოლიტიკურ მეხსიერებას წარუშლელ დაღს დასვამს. სწორედ ამის შესახებ მოგვითხრობს ამერიკის ხმის სიუჟეტი. ვიხილოთ ეს სიუჟეტი და უკვე შემდეგ ჰეშტეგზე გავაგზავნებთ საუბარს. პერმი 36 გულაგის შრომა გასწორების ბანაკების უზარმაზარი სისტემის ბოლო ნარჩენია, რომელმაც 10 წლეულების განმავლობაში საბჭოთა მოქალაქეებს შიში ინსტინქტის დონეზე ჩაუნერგა. შრომითი ბანაკების მძიმე პირობების გამო მილიონობით ადამიანი დაიღუპა, მათ შორის პოლიტიკურად და რელიგიურად განსხვავებული შეხედულებების გამო. მე და ჩემი კოლეგები ამით დღემდე გაოცებულნი ვართ. უბრალოდ წარმოიდგინეთ, ცენტრალური ხელისუფლება დასახვრეტთა სიას გეგზავნით, სადაც ადამიანების რაოდენობა აღნიშნული და ადგილობრივი პარტიული ლიდერები მოსკოვში საპასუხო დეპეშას აგზავნიან სიტყვებით. არა, ეს ძალიან ცოტა, ლიმიტი გაგვიზარდეთ. ბანაკები ციმბირის მოშორებულ რეგიონებში და უკიდურეს ჩრდილოეთში იყო განლაგებული. პერმი 36 მოსკოვიდან აღმოსავლეთით 1000 კილომეტრით არის დაშორებული და სახელი ახლომდებარე ისტორიული ქალაქის მიხედვით დაერქვა. იმ დროისთვის, როდესაც ის დაიკეტა, ბანაკი მკაცრი რეჟიმის ციხეს წარმოადგენდა, სადაც საბჭოთა რუსეთს პოლიტიკური დისიდენტები ჰყავდა გამომწყვდეული. ასეთი ტიპის ბანაკი გაჩნდა საბჭოთა კავშირში, როდესაც ადამიანის უფლებების პირველმა აქტივისტებმა ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრების პრობლემაზე ყურადღების მიპყრობა დაიწყეს. 90-იანი წლების დასაწყისში ადგილობრივი აქტივისტების ჯგუფმა ისტორიკოს ვიქტორ შმიროვისა და მისი მეუღლის ტატიანა კურსინას ხელმძღვანელობით საკუთარი სახსრებითა და საჯარო შემოწირულობებით ბანაკი აღადგინა. აქტივისტებმა ის პოლიტიკური რეპრესიების ისტორიის მუზეუმად აქციეს, სადაც აქტივისტები და ყოფილი პატიმრები ბნელ წარსულზე სასაუბროდ იკრიბებიან. ეს მუზეუმი ერთდროულად კულტურული, საინფორმაციო და საგანმანათლებლო ცენტრია. პერმი 36 დელიკატური სუბიექტია ქვეყანაში, რომელიც ადიდებს ლიდერებს, ვინც მკაცრი ძალისმიერი მართვით გამოირჩევა.
Ხელისუფლება სურს, რომ ისეთი ისტორიული ფიგურები, როგორიცაა ივანე მრისხანე, პეტრე დიდი და სტალინი, რუს ხალხში პოპულარული იყოს. შმიროვი და კურსინა ამბობენ, რომ მუზეუმის პოპულარობის ზრდასთან ერთად რუსეთის ხელისუფლებამ ისინი ხელმძღვანელ როლებს ძალით ჩამოაშორა. მათ არ მოსწონდათ, რომ ცენზურას არ ვექვემდებარებოდით და ხელმძღვანელობას საზოგადოებრივი აქტივისტები ახორციელებდნენ. ახლა პერმ 36-ს სახელმწიფოს მიერ დანიშნული მენეჯერები მართავენ და ისინი ამბობენ, რომ თავდაპირველ მისიას აგრძელებენ. ჩვენი მისია სიმართლის თქმაა. ნახველებს ვეუბნებით, რაც სინამდვილეში იყო, მითებს არ ვავრცელებთ. მაგრამ აქტივისტები და დამოუკიდებელი დამკვირვებლები ამბობენ, რომ ეს უბრალოდ სიმართლე არაა. მათ შექმნეს გამოფენა, რომელიც არაფერს ამბობს რეპრესიებზე ან პოლიტპატიმრებზე. ისინი ტურებს ატარებდნენ და ციხის მცველების მძიმე და თავდაუზოგავ შრომაზე ლაპარაკობდნენ. ამან გარკვეული საზოგადოებრივი აღშფოთება გამოიწვია და ამის შეწყვეტა მოუხდათ. ლევადა ცენტრის საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის რუსეთის დამოუკიდებელი ორგანიზაციის გასულ აპრილში ჩატარებული კვლევის თანახმად, რუსების რეკორდულად დიდი ნაწილი, 51%, საბჭოთა დიქტატორ იოსებ სტალინს კეთილგანწყობით აღიქვამს. შმიროვი ამ ტენდენციას რუსეთის ხელისუფლებას აბრალებს. საიდუმლო არ არის, რომ საზოგადოებისთვის შეგნება ბევრად არის დამოკიდებული მედიაზე, განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში, სადაც მედიის მრავალფეროვნება არ არის. დამკვირვებლები ამბობენ, რომ პერმ 36-ის მნახველებს დღეს შეუძლიათ სტალინის დიდი ტერორის შესახებ გაიგონ, მაგრამ არის აკრძალული თემებიც. ისინი არ ლაპარაკობენ ფაქტზე, რომ ეს სახელმწიფოს მიერ საკუთარი მოქალაქეების მასობრივი მკვლელობა იყო. ისინი ამაზე ისე ლაპარაკობენ, თითქოს რაღაც სტიქიური უბედურება ან ჭირი იყო. ლატიპოვი ამბობს, რომ ტკივნეული წარსულის იგნორირება ან დავიწყება უბრალოდ იმას ნიშნავს, რომ ის განმეორებისთვისაა განწირული. ამერიკის ხმის ჟურნალისტების მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახეთ. ჩემი აზრით, ამ ტიპის სათვისტყუების გადაკეთება უკვე მუზეუმად არის ძალიან კარგი ნაბიჯი იმისთვის, რომ საბჭოთა წარსული იყოს გადააზრებული და გაანალიზებული. დიახ, და მნიშვნელოვანია, რომ გავუსწროთ წარსულს თვალი, რადგან რეალურად მომავალში განვითარებისთვის ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. და როგორც ვთქვით, მაგდა, შემდეგი ჰეშტეგი კომიქსებს შეეხება. კი, კომიქსების მოყვარულებს ჰქონდათ არაჩვეულებრივი შანსი გაეცნოთ დევიდ მაკი და სწორედ დევიდ მაკის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ. ეს არის მარველის კომიქსების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი. მისი შექმნილი არიან ისეთი გმირები, როგორც არის კაბუკი, დიარდევილი, ჯესიკა ჯონსი და ასე შემდეგ. და ამის გარდა ის თანამშრომლობს ისეთ ავტორებთან, როგორებიც არიან ნილ გეიმანი და ჩაკ პალანიკი. და ამ ავტორების წიგნების, მე მგონი, ყველა გულშემატკივარი უნდა იცნობდეს ილუსტრაციების ავტორს, რომელიც არის დევიდ მაკი. ის ქმნის ილუსტრაციებს და გარეკანებს ისეთი წიგნებისთვის, როგორც არის ამერიკელი ღმერთები და მებრძოლთა კლუბი. დიახ, გარდა ამისა, ემიზე ნომინირებული ავტორი ძალიან ბევრს მოგზაურობს და თავის გამოცდილებას ხელოვნების მიმართულებით მოღვაწე ახალგაზრდებს აცნობს. საქართველოს არ გამოირჩა გამონაკლისად, ის ჩამოსული უკვე მესამეჯერ იყო და საკუთარი გამოცდილება ახალგაზრდებს გაუზიარა. ის ჩამოვიდა პროექტ XX-ის ფარგლებში და მოკლედ იმ შეხვედრაზე, როგორც შენ თვითონ მომიყევი, ძალიან აქტიურობდნენ ახალგაზრდები კითხვებით. და შენ მოგვიმზადე ეს ვიდეო, მე პირადად მარველი ძალიან მიყვარს, კომიქსებს კითხულობ, უყურებ. მოკლედ ძალიან საინტერესო, ვისაც გსურთ, რომ მეტი გაიგოთ სწორედ მარველის სამყაროს შესახებ და ამ ავტორის შესახებ. ეს ვიდეო, რომელიც ჩვენ მოგვიმზადე, ალბათ ყველაზე საუკეთესო ვარიანტია. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით, ერთმანეთს ხვალ შეხვდებით ზუსტად 19 საათზე. კარგად ზარდებათ. დავთანხმდებით ახალი თემებით, დროებით. კაპიტანი ამერიკა, დიარდევილი, ჯესიკა ჯონსი, ჩაკ პალანიკი და ნილ გეიმანი. რა შეიძლება აერთიანებდეთ კომიქსების პოპულარულ გმირებსა და ამერიკელ მწერლებს? ამ კითხვის პასუხია დევიდ მაკი, მარველის კომიქსების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავტორი, რომელიც ამავე დროს გარეკანის დიზაინებს ქმნის ისეთი წიგნებისთვის, როგორიცაა მებრძოლთა კლუბი და ამერიკელი ღმერთები. მარველის სამყაროს წარმომადგენელთან შეხვედრის კითხვების დასმისა და მასთან ერთად ხატვის საშუალება ბათუმის ამერიკულ კუთხეში შეკრებილ კომიქსებით გატაცებულ ახალგაზრდებს მიეცათ. ეს დევიდის უკვე მესამე სტუმრობაა საქართველოში. შეხვედრაზე მისულ ახალგაზრდებს მან თავისი გამოცდილება გაუზიარა და ხატვის მასტერ კლასებიც ჩაუტარა. აქამდე სიმართლე გითხრათ, ზოგადად ხატვას ანუ არ ვუყურებდი ძირფესვიანად, მაგრამ დღეს აი მართლა დევიდ მეკმა საშუალება მომცა, რომ აი ხელოვნება სხვა რა კურსით შევხედო. მართლა აი დავინტერესდი ხატვით და იმედი მაქვს მომავალში გარმავითარებ ჩემ შესაძლებლობებს. ყველას მოგვეცა ეს საშუალება. აი ყველას თავისი აზრი,
რასაც გრძნობდა ის გადმოეცა. სრული თავისუფლება იყო და ძალიან საინტერესო იყო. ეს ჩემი მესამე ვიზიტია საქართველოში. მე მომწონს ეს ქვეყანა და მომწონს შეხვედრები ახალგაზრდებთან. მათთვის ცოდნის გაზიარება. ზოგადად ძალიან ბევრს ვმოგზაურობ და ყოველთვის მიხარია ნიჭიერი არტისტების აღმოჩენა. ისინი სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლები არიან. აქვთ განსხვავებული გამოცდილება. შესაბამისად მეც ბევრს ვსწავლობ მათგან. როდესაც პატარა ვიყავი მსგავსი შეხვედრები მეხმარებოდა აღმომეჩინა ბევრი მნიშვნელოვანი რამ. სამყაროსთვის სხვა თვალით შემეხედა. ამ ტიპის შეხვედრები დაუვიწყარი გამოცდილება იყო და მაქვს იმედი, რომ აქ მოსული ახალგაზრდებისთვის ჩემთან საუბარი მოტივაციის და შთაგონების წყაროდ იქცება. შეხვედრის ფარგლებში ბავშვებმა საკუთარი კომიქსები შექმნეს და სამყაროს ახალი გმირები აჩუქეს. მოვიფიქრე, რომ დამეხატა ჩემი საკუთარი გმირი და დავაქვი ლურნა. მას ცნობები მოდი შავი, რადგან ძალიან აწყენინეს და აუცილებლად იძიებს შულს მათზე, ვინც აწყენინეს. ეს არის რობოტი, ეს არის სიმეკობარი. ერთმა ახალგაზრდამ 4 სხვადასხვა სურათისგან აწყობილი ნამუშევარი მაჩვენა. ერთზე მისი სახლი იყო გორში, მეორეზე რუსული ტანკები, მესამეზე ეს ტანკები მის ქალაქში შედიოდნენ, მეოთხეზე კი უკვე სხვა სახლი ეხატა. ამ ბავშვმა დაკარგა საცხოვრებელი რუსული ტანკების გამო და ამ ნახატით თავისი სათქმელი გამიზიარა. ხატო არის ერთგვარი ლაბორატორია, შენი გრძნობების, ემოციების გამოვლენის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. ბავშვები ხატავენ იმას, რაც მათზე დიდ გავლენას ახდენს. მარველის კომიქსები ლიტერატურულ სამყაროში 1929 წლიდან არსებობენ. კაპიტანი ამერიკის, ფანტასტიკური ოთხეულის, ჰალკისა თუ ადამიანი ობობას საშუალებით კი გრაფიკული ნოველები, იგივე კომიქსები, სულ უფრო და უფრო დიდი პოპულარობით სარგებლობენ სხვადასხვა ასაკის მკითხველში. დევიდ მაკი ამ ჟანრით 16 წლის ასაკში დაინტერესდა. როდესაც ახალგაზრდა ვიყავი, მომწონდა ხელოვნების სხვადასხვა სფერო. მიყვარდა ხატვა, წერა და ვიყავი მუდმივძიებაში. მხოლოდ კომიქსების აღმოჩენის შემდეგ მივხვდი, რომ შემეძლო ყველა ჩემი გადაცება ამ ფორმით გამეერთიანებინა. მე შემეძლო მომეყოლა ისტორიები, გამეცოცხლებინა ისინი და ამისთვის გამომეყენებინა ხელოვნების როგორც ვიზუალური ფორმები, ასევე სიტყვები. ყოველთვის, როდესაც რაიმე პროექტს ვაკეთებ, ვცდილობ გავიზარდო. გავხდე უკეთესი. მაქვს სურვილი ხელოვნების ამ სფეროს მუდმივად შევმატო სიახლეები. მინდა შევქმნა რაღაც ისეთი, რაც მომდევნო თაობის შთაგონების წყარო გახდება. მე პირველად კომიქსი 7 წელს რო ვიყავ, მაშინ წავიკითხე, დამაინტერესა ჩემი მაკითხობა და ძალიან დამაინტერესა ზოგადად და ძალიან კარგი და საინტერესო საკითხავი არის, მით უმეტეს ჩვენი ასაკის ბავშვებისთვის. და ჩემი საყვარელი გმირი არის Iron Man. მე პირველად წამიკითხე კომიქსი, როდესაც 9 წლის ვიყავი. ბანაკში ვიყავი და ჩემმა მეგობარმა წამოიღო კომიქსები. მას ჰქონდა DC-ის კომიქსები და Marvel-ის კომიქსები, მაგრამ მე Marvel-ის მიხედვით. ჩემთვის უფრო საინტერესო გმირები აქვს, ჩემი აზრით. ბავშვობიდან მიყვარდა კომიქსები, ზოგადად როგორც ჟურნალ-გაზეთებში, ისე ვუყურებდი ტელევიზორის საშუალებით და ალბათ დავინტერესდეს, ანუ მისი ანიმაციით. მოვლენები სწრაფად ვითარდება და თითოეული პერსონაჟი გმირი თავის ათმოს მოკლედ და კონკრეტულად განვასცემს. დევიდ მაკი დღემდე აგრძელებს თანამშრომლობას მარველის სტუდიასთან. თავის ყველა გულშემატკივარსკის თხოვს, ბოლომდე და ყოველთვის იბრძოლონ ოცნებების ასასრულებლად. შედეგები კი აუცილებლად გაუზიარონ გარშემოყოფებს, ისევე როგორც თვითონ აკეთებს ამას მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. აუცილებლად გააკეთეთ ის, რაც გაინტერესებთ და ის, რაც გინდათ. მხოლოდ თქვენზე და თქვენს მონდომებაზეა დამოკიდებული თქვენი ოცნებების ასრულება. აუცილებლად დაიწყეთ. ბოლომდე მიხვევით მიზანს და როდესაც აისრულებთ მას, არ დაგავიწყდეთ ამ გამოცდილების გაზიარება. აჩვენეთ თქვენი მიღწევების ხვებსაც, არ შეწყვიტოთ სვლა მიზნისკენ. ის, რაც მთელი გულით გსურთ, აუცილებლად ახდება.